სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის საზოგადოებას შეახსენებს, რომ კრიტიკა ხშირად განკითხვასა და ცოდვაში გადადის. როგორც ილია მეორე მდღევანდელი ქადაგებისას ბრძანად, რომ იცვლებიან და ადამიანებიც იცვლებიან. Ჩვენ უკვე აღარ ვგავართ ჩვენს წინაპრებს, მშობლებს, ისინი უფრო მორიდებულნი და კეთილნი იყვნენ. ბრძანა პატრიარქმა და ხაზი გაუსვა, რომ წინათ იყვნენ ბრძენი ადამიანები, რომელთაც ფილოსოფოსები ეწოდებოდათ. პატრიარქმა აღნიშნა, რომ ფილოსოფოსებთან ერთად იყო სხვა ჯგუფის კრიტიკოსები. ადამიანმა, რომელიც აკრიტიკებს, უპირველეს ყოვლისა თვითონ უნდა გააკეთოს უკეთესი და შემდეგ აკრიტიკოს. რას ვიზამთ, ეს ჩვენი ბუნება. ეს კრიტიკა ძალიან ხშირად გადადის განკითხვაში და ცოდვაში ბრძანა პატრიარქმა. ადამიანი, რომელიც აკრიტიკებს, უპირველეს ყოვლისა თვითონ უნდა გააკეთოს უკეთესი და შემდეგ აკრიტიკოს. და რას ვიზამთ, ეს უნება ჩვენი და ჩვენ ეს კრიტიკა ძალიან ხშირად გადადის იმაში, რომ ჩვენ განკითხვაში და ცოდვაში. პავლე მოციქული ამბობს, ურთიერთარ სიმძიმე იტვირთეთ, ესრეთ აღასრულეთ ჯული ქრისტესი. აი ჩვენი მოწოდება, რომ ერთმანეთის წვირთი სიმძიმებით